ემიგრანტი ვარ იტალიიდან გერთვები. ძალიან მადლობელი ვარ ადამიანის, ჩემი მეგობრის, რომელმაც პირველად გამაგებია საერთოდ ამ პროდუქტების შესახებ. გეტყვით მე ჩემ შედეგს, საქართველოში ვიმყოფებოდი იანვრის თვეში გასულ წელს და ჩავიტარე უბრალოდ კვლევა, ანალიზის. სულ ვიტარებ, იმიტომ რომ რაღაც გენეტიკაში დიაბეტისკენ მიდრეკილება მაქვს ბებია ბაბუის მხრიდან და რადგან წონაც მაქვს, ვაკონტროლებ ხოლმე ხშირად და აღმოვაჩინე, რომ ესე იგი შაქარი იყო ზღვარზე, 116 იყო მაჩვენებელი. ასევე იყო ცუდი ქოლესტერინი 257 იყო ამის მაჩვენებელი და დ ვიტამინი მქონდა 12-ზე. ეხლა მაჩვენებლებში ესე ვერ ვერკვევი, მაგრამ ეს ციფრები კარგად მახსოვს. ნუ ეხლა იმდენი თავი წამლები დამინიშნეს, რომ რაღაცა ძალიან ცდებოდა კოლოსალურ თანხას და რადგან ამ პროდუქტის შესახებ მეგობრიდან ვიცოდი საკმაოდ კარგი შედეგები, ჩემით გადავწყვიტე ესე, რომ მოდი აბა ვნახო რა შეიძლება მივიღო და დავიწყე მე ლივის მოხმარება. ლივს მოვიხმარდი 4 თვის განმავლობაში და შემდეგ რეკომენდაციით ჩავრთე სტემები, სტემი და სტემი 3D პლუსი. ეს მოვიხმარე კომბინაციაში 2 თვის განმავლობაში, ანუ ჯამში გავიდა 6 თვე, პირველი 4 თვე ლივი მოვიხმარე და მერე სტემები და მერე უკვე იტალიაში გავაკონტროლე ჩემი ანალიზები და ძალიან ბედნიერი ვიყავი, აღფრთოვანებას ვიმალავდი და ჩემს მეგობრებს ვუზიარებდი, რომ ესე იგი შაქრის დონე დავიდა 95-ზე, ქოლესტერინის დონე 118-ზე დავიდა და ვიტამინი D 26-ზე ავიდა მაჩვენებელი და ძალიან ბედნიერი ვიყავი. ეხლა ამჟამად მოვიხმარ ომეგა 3-ს და მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად ესეთი სულიერი სიმშვიდე მომიტანა ემიგრაციაში, იცით, რაღაც სტრესული გარემოში ყოფნა გვიწევს, ღამის უძილობები გვაქვს და ღამე მაქვს ძალიან ხარისხიანი ძილი, ესე მგონია ტვინმა რაღაც რესტარტი გააკეთა, ისეთი რაღაც ხალასი ისინი მაქვს ტვინში, ესეთ შეგრძნება მაქვს, რომ რაღაცა ძალიან სწრაფად მუშაობს ჩემი ტვინი და ენერგიაზე ვარ ძალიან კარგად..